მარო, შენ რა სახე აგიხევ აქ, ჯერ კიდე არის. 1% არ გაქვს მაკიაჟის გაკეთების. მუნჯავშენილეთი მეჭავიცო. ამანქანე. აი, წინჯოთ. 1 2 3 ესე გოგო მე რო შევხვდე სადმე რესტორანში. მაგარი დიდი რეტლეგი იქნება, შანსი არ არის, მარო. მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე. GDS-ის პირდაპირ ეთერით დავიწყე. მოკლედ, დღეს ვართ ჩვენ რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე, სადაც გვექნება სრულიად განსხვავებული ვიდეო. ეს ვიდეო არ გადამიღე არასდროს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კარგად გამოგვივა, მოგეწონებათ და თუ მოგეწონებათ, აუცილებლად კომენტარში დამიწერეთ, შემდეგი რა სახის ჩელენჯი გინდათ რომ გადავიღოთ. მოკლედ, დღევანდელ ვიდეოში გვექნება ესეთი გამოწვევა, რომ დრიფტის და ოფროუდის დროს რამდენად მოვახერხებ, რომ გავიკეთო მაკიაჟი. ხო, მაინც გოგო ვარ და ვნახოთ რამდენად კარგად გავართმევთ თავს. პირველი ნაწილი გვექნება დრიფტის და ამის შემდეგ გვექნება უკვე ოფროუდის ეპიზოდი და წინასწარ გეტყვით, რომ ორივე შემთხვევაში მანქანა არის ნამდვილი ხაფანგი. წავედეთ ახლა და ვნახოთ დრიფტის მანქანა. აბა თუ გამოიცნობთ ვინ იქნება ჩვენი პილოტი. აუ! გამარჯობა. ვაუ. ეს მაიკლ ჯექსონის ეს რა მაგარი გოგო ყოლია და просто ხელები სად დაკარგა. ცოტა იქ ძალადობის. რა ძალიან საინტერესო ბოქსი. ძალადობის მსხვერპლი ეს აუ ძალიან ოპერატორს ვთხოვ რომ ის დააფიქსიროს ეს ყველა პროფილაქტიკაში და ბოქსში რო არის ხოლმე შიშველი ქალის პლაკატი, აქაც არ იმას ქნეს. არა, შიშველი ქალის პლაკატით დავიწყოთ თორემ მე მანიკენზე გადავედით პირდაპირ. ხო, მე უკვე ცოცხლად და ალბათ რამდენიმე ხანში ცოცხალი ადამიანი დაგხვდება. ადამიანი შენ? როგორ ხარ მითხარი და ჩვენ დღეს რომელი მანქანით უნდა იმას ვქნათ? მოკლედ შეგიძლია აიჩიო ან ეს, ან ის, აი. მაგრამ ის არ ღერს. მოდი ისევ ეს. ის. რას მთავაზობს? ანუ თუ მომიხმარები საწყობაში შეგვიძლია. ანუ აქ არც კარი არის, არც არაფერი არ გვაქვს? ეს რადგან არის ხა? სატესტო რეჟიმში შეჯიბრობით, ბევრი დრო არ ქონდა და ავაწყეთ რაღაცები. ეს იდეაში დასაშლელი არის გადასაღებია, მაგრამ არც შუშა გვაქვს გვერდზე, არც კარები გვაქვს. შესაბამისად არც არაფერი არ გვაქვს. და პლუს გარეთ ის გვაქვს, რა ქვია? თოვლ გამდნარი თოვლი. თოვლ ჭყა. აუ და მე ხო და კიდე აი აქედან რომ შეიხედო ეხლა პრილოს შეგნიდან საბურავი პირდაპირ ჩანს, ანუ ეგ ნიშნავს რომ მოხეულზე სადმე გუბეში თუ გადავიარე. ანუ პირდაპირ აქედანვე მას ხა? შეიძლება კი სახეზე გადაგწუწოს პირდაპირ. მაგარი მაკიაჟი მეგოდება. არა და მე ვაპირებდი აქ მაკიაჟს გავიკეთებ, ამის შემდეგ სადღაც მივდივარ მაგ მაკიაჟის წავალ მეთქი. კაი, ნახო, ძალიან საინტერესოა. დრიფტ ქარის მაკიაჟი გვექნება დღეს პირველად. ძალიან მაგარია. უფრო მაგრად მაინტერესებს ახლა როგორი გამოგვივა. კაი, დავიწყოთ მე მზად ვარ. მე მზად ვარ, წავედით. დავაი. იმედია ესენი კარგად დავამაგრე, აღარ მახს. ახალწლებზე დავამაგრე და ანუ შეიძლება მოძრა. ახალწლებზე მთვრალზე დავამაგრე. აი აქ დუგები რა, თუ გადავარდნას დააპირებ, მოეჭიდები რაღაცა სიზა. არა და მე ვფიქრობდი, რომ ავტოდრომს ვთხოვ და ჩაფხუტს არ დავიფარებ, მეთქი რომ უფრო კარგად გამომივიდეს თქვა და ჩაფხუტის არ დაფარებ, კი მუნჯავშენილეთი მეჭავიცო. ამანქანეში. მარო, შენ რა სახე აგეხევ აქ, ჯერ კიდე არის. ჯერ შენ ჩანაფიქში არის ყველაფერი. აგი, ხანი მოსწვა. აღადგინა ხო მოხსნა? კი, მადლობა. კამერის მორგებით სამუშაოები მიმდინარეობს. 5 და 3 ჩავდი. მოკლედ მე მზად ვარ, მგონი
ფუტი ავიღე. სახეს არ მიფარავს, რაც მთავარია. ჩემი მაკიაჟის ატრიბუტები აქ მაქვს. ქურთუკი გამოვიცვალე, ისე შემაშინეს, რომ გაიწუწები ასე შემდეგ კიდე კაი სათადარიგოდ მეგდო მანქანაში და წამოვიღე, იმიტომ რომ აი ბეწვი ძალიან საცოდაობა იქნებოდა. აი მე მეგინი. პროკლასის დრიფტ-კარში სხვა შორის არასდროს არ მჯდაროა, არც ისე და არც მიმავალზე. ეს რაკები იცი ხა აი ამას მოგიდე ამას და ამას და გადმოკაჩე რა ცოტა თავისუფლად იქნებ აი არ გადავარდა არა უშავს 1 2 3
ოა სარი არ მაგრად მანახ ერთი რა მაკიაჟი გაიკეთე საბურავების მაკიაჟს გულისხმობდი შენ? ანუ ეგ საბურავ ნარევიანი ტუჩსაცი სად იყიდე? რომელი ბრენდი არის? სპეშალ ედიშენია, ანუ სპეშალ მუქი. ამას შეხედე. ამას ეძახის მაკიაჟს შეხედე. ტუჩებზე რა საქმე? ჩემი ბრალია, მე გავიკეთე მაკიაჟი. აუ აქ მაგიდე. აი, ანუ ნახე, ამაზე იძახდა რომ ისეთი მაკიაჟი უნდა გავიკეთო, რესტორანში უნდა წავიდეო პირდაპირ და ეხა არაფერი არ მოიცილო და პირდაპირ რესტორანში დააწექი. და არ მუცელი ვიქნა. ეს ძალიან მაგარია, ნუ აი ამითი ვარ. ამ ჩურდილით ვარ აღბრთოვანი. გამოგერდა აქეთი მაგარი. თან მას ჭამს პარალელურად. საბურავი. ნახე, ქარგაისთვის შეიძლება ოკეი მაკიაჟია ეს რა. მაგრამ ესე გოგო მე რო შევხვდე სადმე რესტორანში. მაგარი დიდი რედფლეგი იქნება, შანსი არ არის, მაგრამ ეხა იმ კადრებზე იტყვის ამოჭერიო და ეხა კორექციას რო გაიკეთებს, ესენი ჩასვიო, გეტყვის, ნახე. ნახე, მშვენივრად მაქვს. კარგადაა გაბლენდილი. საღადო. აუ, მოკლედ ძალიან მაგარი გამოცდილება იყო. როგორც გითხარით, ანუ ესე ძალიან სწრაფად მოწყვეტილ, სამოყვარულო გამოცდილი მაქვს, მაგრამ ანუ ესეთი, ანუ პროკლასის მანქანით ესეთი ძლიერი მოწყვეტა არასდროს რა და აუ ძალიან მაგარი იყო. სხვა შორის უფრო რთული მეგონა. ანუ მეგონა რომ ნაკლებად მექნებოდა შესაძლებლობა ამ ყველაფერს კეთების, მაგრამ არა, ძალიან მარტივი ყოფილა. არ მეთქვა. დღევანდელი ჩელენჯი მე მგონი ჩავაბარე. ჩელენჯი, რამხალალო ჩავარ. დღევანდელი ჩელენჯი მე მგონი ჩავაბარე. ხო ჩავაბარე? აი დღევანდელი მაკიაჟი როგორც გაიკეთე რესტორანში რომ წახვალ, სელფი ჩამიგდე და ბიფორ აფტერ ვერ წავალე ხა, იმიტომ რომ საბურავები. დღევანდელი ჩელენჯი ხო ჩააბარე. წავალ. ოკეი. აი წავალ. აქედან მივდივარ. სელფი დაიდოს. კაი. სარკე სამწუხაროდ დამრჩა, მაგრამ მაგის გამოსავალი ძალიან მარტივად მიპოვეთ. ეხლა ამერჩევინებენ რომელი სარკეც გამიხარდება, იმას მომცემენ. რომელი? მარჯვენა მარცხენა. აუ, მარჯვენა მარცხენა სულ ერთია. რა მანქანებისა? რამე გოგოშკური და რა მანქანებისა? რამე BMW სარკე გააქვს? გოგოშკურ ფერს ავარჩიო. კაი, აბა ვარდისფერ სარკეს თუ გააძრობ, ხა მაგარი იქნება. აი. მოიცა? მოიცა და ერთ წუთით. მოიცა დასაჭერად როგორი იქნება თან? ამაზად ვერ შემიძლია. გავწმენდით, ხო? აუ, გზაში ამის დაჭერა არ გინდა. ამოვაგდით შუშა. ჰა? არა, იყოს ამითი დავიჭერ. არ გამოვიდა. შუა სარკე, ისე შუა სარკე არა გაქვს შუა სარკე. ჯარა აქვს მანქანა. არა აქვს. მის ჩაიხედე. ცოტა ის არის მძიმეა პროსტა, ძნელი იქნება. თან ეს მეჭიროს იმაში, რა ქვია, ჯანჯღარში. აი დათუჩას უნდა მოვუხსნათ. დათუჩას სარკეა ძალიან კარგი. დავაიღო. ეგეთი შუა სარკე არ გაქვთ? აი შუა. იქ ფორანელი არის, ნელა ასე. ჯიპის სარკე. ძალიან მძიმეა ეს. ეს გზაში რომ მეჭიროს ფიზიკურად და ერთი ხელით მარჯვენა ხელით უფრო მჭირდა, მარჯვენა ხელით ეს თუ მეჭირა, მარცხენა ხელით ვერ ვიზავ. ჩემსაც ამოვაჭროთ არა. აი, იქნებ გქონდეს. აი, არისო. გადარჩა შენი სარკე. არ არის? არის. ეხლა მეტყვის. არ არის. ეს არ არის როგორი პონტი იყო, ეს ზებრა რო გეზარება და არა მაქვს. იაფია ნაწილზე რომ მოვიდა და ზებრა რო გეზარება არა მაქვს. აბა. ელიავაზე ხო გიქნებოდა ეგ შემთხვევა. არა, ყველა მოწადინებ და გულმოდგინედ. ეხა შენ რომ მიხოლ უარ სადმეც მომდივნე. მშვენია. კაი, აქ უფრო კარგად ჩანს, მაგრამ ეხა იმის დაჭერა უფრო მარტივი.
არა, ნერვთმე მივიღოთ, მეჭირება ხელში. არა. 1% არ გაქვს მაკიაჟის გაკეთების. რედო? ვნახოთ. ჩელენჯი უფრო ისეთი იქნება, რა ქვია. საინტერესო და დაძაბული. აბა თუ არ მაქვს ნამდვილად 1%-ით თუ არ მაქვს მართლა მაკიაჟის გაკეთების. ჩვენი მანქანა, რომელთაც დღეს ამ ნომერს შევასრულებთ, იქნება აი ეს. ალბათ თქვენ ძალიან გიკვირთ აი ესეთ მანქანას რომ ხედავთ, მაგრამ ეს იყო ესე ვთქვათ სპეციალური გადაწყვეტილება, რომ გვინდოდა ხაფანგი ყოფილიყო და არა ჩვეულებრივი რაღაცა გაპრანჭული, დაალაგებული, ქარხნული ოფროუდის მანქანა. ორანგლერი მაგალითად ამ შემთხვევაში უბრალოდ რო უყურებთ ალბათ თქვენც ვერ მიხვდით რა მანქანაა, ვერც მე ვერ მივხვდი რა მანქანაა, ამას უფრო აი გარშემოც განახლებთ უფრო კარგად, იმიტომ რომ ანუ აშკარა რომ რაღაცა მანქანა არის მთლიანად გადაკეთებული და რაღაცა მუტანტია შექმნილი და ამისათვის ახლა ჩვენი მეგობარი დავით ორაგველიძე მოვა ვიკადრში და აგვიხსნის რა მანქანაა ეს, რა გაუკეთეს, რა გარდაქმნეს საერთოდ. აი პირველი მითხარი გეხოცები რა მანქანა იყო. ეს იყო პაჯერო, ოდესღაც, რომელშიც ჩადგეს Mercedes-ის ძრავი. მე პაჯეროს რომელსაც არაფერი აღარ ცხეს, ეს პაჯეროს მოაშორეს და დადუგული არის საშეჯიბრე მანქანა. რომელთაც დავდივართ ხოლმე შეჯიბრებებს. სავარაუდოდ ძალიან ბევრი ჭირვა რამე გადატანილი ისეთ მდგომარეობაში იყო. კი, 1-5 წელი არის, არაკლი, არაფერი. ესე რეები აქვს გაკეთებული გეხოცები მოგვიყვება. აქედან ჰაერის მიმღებები არის. Mercedes-ის ძრავი დგას და ორი ჰაერის მიმღები აქვს და ერთი აქ და ერთი იქით არის. ეგრეთ წოდებული შნორკელი რაც არის. შნორკელი არის, კანალიზაციის ტრუბაა, მაგრამ შნორკელი. მაგრამ მაგის როლს ასრულებს ხო? რაღაცა ისეთი გაპრანჭულ ძვირფას ოფროუდის მანქანებში რო არის ხოლმე. წავ უკანა მხარე ვნახოთ, იმიტომ უკანა მხარე აქ ძალიან საოცარი. ეს რა მაინტერესებს, იცი? ორკარიანი იყო და მოჭრილი აქვს საერთოდ უკანა მხარე, ხო? კი, ორკარიანია და კიდე მოჭრილი აქვს უკანა მხარე. რადიატორი უკან გვაქვს, ბაკი უკან გვაქვს, ყველაფერი უკან გვაქვს. ისე რომ შესაძლებლობები როგორი აქვს ამ მანქანას? შესაძლებლობებს დღეს გამოცდით? რა არის? ეხლა დავსხდებით. შიგნითაც ის არის, რა ქვია, სარბოლო ისინია ჩასმული, რა ქვია, სავარძლებია, კოუშები, ხო, სახელი აღარ მახსოვს და ღვედით შესაბამისი ჩაფხუტი არ მიფარება იმ ხიდან გამომდინარე, რომ ეს დავალება უნდა შევასრულო და იმედია თავს არსად არ დავარტყა. ხო და წავიდეთ, თორემ ხა რა გამოვა. პატრონმა კი მითხრა, რომ 1%-იც არ გაქვს შანსი, რომ შენ მაკიაჟი გაიგეთ მანქანით მგზავრობის დროს, მაგრამ ნახოთ რა გამოვა. ჩემი სარკე. და მოვამზადოთ ესე იგი. კაი. ეს და ეს. დავედით. ვერქანე ვერ მივა. ესეც ვერ უნდა მივიდე. კაი, თავარი ეხლა იცი რა გავაკეთებ, თავარი მიზანია, რომ რამე არ ვიტკინოთ, მაგრამ ამჩემი ვიდეო და უსაში. დავედ. დავედით. დავიწყო. მეთქოდი დაიწყო. თუ მეთქონ გადაწყვეტოდი დავიწყო. მივაჭირო, ესე რომ თქო.
ისევ გულჯი და გადავინაწილოთ. ასე. ვაიმე, დაგვაშწავლე. ერთი ორი სამი წავ. ვაიმე. არა. გადავყირავდებით. ჰაილაიტერი არის შემდეგი. ასე ავიღოთ. დაჟე დავაბერდო. მოკლედ გზაში გაგვძვრა რაღაცეები, ჩამოცივდა მანქანიდან და მაგის გამო გავჩერდით რა, ეხლა მაგას დაამაგრებენ და გავაგრძელებთ. ავედით, მიდი. აი ყოველთვის ვამბობდი ხოლმე რომ მაკიაჟის გაკეთება არ ვიცი, მეთქი არაფერი გამეიგება თქო. მართლა არ ვიცი, ანუ არასდროს ამიტომ რაღაც ჩემი თუ ახახეთი. აი ამიერიდან მე სიტყვას აღარ დავძრა მაგაზე. მე მწოდნია მაკიაჟის გაკეთება, მწოდნია ნახე რა მაკიაჟი დავბრუნდი ამ ექსტრემალური პირობებიდან. უბრალოდ ეს ბოლო ძალიან მაგარი იყო, ანუ
ბოლო ეტაპი არის ეს, რომ ამითი ესე იღებ და იფიქსირებ, ასე ვთქვათ, მაკიაჟს და ეს რო გავხსენი და რა დავიწყე, ისეთი ნებში ჩარტყდი, შევხვდით, აი ესეც მდგომარეობაში ვარ. არა, ძალიან მაგარი იყო, აი ძალიან. შეჩვენე დედას პიცა ვარ. არა, კაია. აჰა. არა. მე მეკონა. ხოდა ადრენალინი არ გამოყავე? ოღონდ სასიამოვნო ადრენალინი გამოყავი, ანუ აი ეს ადრენალინი გეშინია და სიამოვნებას ვერ იღებ, არა, აი დედას პიცა ვარ ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ატრაქციონი თუ არ იყოს ოფროუდში, აი ეს სიამოვნე რა. მართლა რა ატრაქციონზეა საუბარი, ანუ იქ გეშინია და უბრალოდ მეტი არაფერს სიამოვნებას არ იღებ და აი ეს არის მართლა ძალიან მაგარი სიამოვნება. შეჯიბდი აქ ცეცხლი გაუჩნდა. 1-2 ბაბინა ცოტა დამდნარია, მაგრამ მაინც მუშაობს, არა უშავს. ეს დაგვეწყო, ეს დაგვეწყო.